ხელისუფლება რეალურად ჩვენ თუ კარგად დავაკვირდებით ორივე სცენარისთვის ემზადება წარმატებულად. ერთის მხრივ გვესაუბრება იმაზე, შინ იყო მეგონი ახკალაძის განცხადება, რომ არა, ხო, 100%-იან გარანტიას გვაძლევს, რომ მანვე თქვა წარსულში ხო ამას. მეორის მხრივ გუშინვე არაერთი განცხადება მოვისმინეთ იმაზე, რომ აი ვიღაც ოპოზიციონერები თურმე ბრიუსელში დადიან და ამას ხელს უშლიან და თუ არ მივიღებ სტატუსს, მე უკვე ხო ან ორივე სასწრაფებელი პირებს. ამიტომაც ჩემთვის ძალიან რთულია წინასწარ პროგნოზა, რაღაცა პროგნოზის გაკეთება, მივიღებ თუ არ კანდიდატის სტატუსს. ერთი რამ ძალიან ცალსახა არის ჩემთვის, ერთი რიგითი ადამიანისთვის, ვის ამ პროცესებს ეს ცოტათი შორიდან აკვირდება, რომ თუ კი ამ კანდიდატის სტატუსის და ზოგადად ქვეყნის ევროინტეგრაციის მიმართულებას ვინმე უშლის ხელს, ეს არის ცალსახა ხელისუფლება, ქართული ოცნება და ის ნაბიჯები, რომლებსაც გამს უკვე წელიწადზე მეტია ხელისუფლება, ხო, არ ვიცი, ჩამოსვლაც კი გაგვიჭირდება, იმდენი პრობლემური გადაწყვეტილება არის ამ გზაზე მიღებული. მეორის ხანდახან შტაბჟებასაც კეტავს, რომ სპეციალურად აკეთებენ ხოლმე ამაზე კამათიცხადია შეიძლება, თუმცა იმდენი ძალიან ბევრ ადამიანს, ვინც ისედაც სკეპტიკური არის, სკეპტიკურად არის განწყობილი ხელისუფლების მიმართ, ძალიან ლეგიტიმურად შეიძლება გაუჩნდეს აზრი ეჭვი იმაზე, რომ საბოტაჟის მოხდენის. თუმცა ალბათ უარს არ ეთყოდნენ ნაჩუქარ სტატუსზე რეფორმების გარეშე. მეორის მხრივ თუ კი ამ პროცესს ვინმე უწყობს ხელს, ნამდვილად, ანუ ევროკავშირზე ვერავინ ვერ იტყვის იმას, რომ რაღაცა უსამართლო გადაწყვეტილებს იღებს, უსამართლოდ არ მისცა ქვეყანას თავის დროზე კანდიდატის სტატუსი. პირიქით ევროკავშირი ძალიან ზუსტად ამ პრობლემურ გადაწყვეტილებებს, პრობლემურ ნაბიჯებზე, რომელსაც ჩვენ უკვე დიდი ხანი ავაკვირდებით ხელისუფლების მხრიდან, ძალიან ხშირად როგორ თქვა, თვალის დახუჭვა არა, მაგრამ ის წონა არ მიანიჭა, რაც შეიძლება ძალიან ძიმე ეფექტი ჰქონდა რეალურად ქვეყნის განვითარებისთვის, როგორც შიდა ასპარეზზე, ისე გარე ველზე. და ამავდროულად ამ კონტექსტში შეგვიძლია დავინახოთ მათ შორის პოლიტიკური ოპოზიციაც, კრიტიკული მედიაც, რომლებიც ერთლიანად რაღაცნაირად პატრიოტულად შემართულები არიან, მომართულები არიან იქითკენ, რომ ხო, ქვეყანას კანდიდატის სტატუსი ჭირდება. და ამაზე დავა არც არის, ქვეყანას ნამდვილად ჭირდება კანდიდატის სტატუსი, ეს ალბათ ისეთი უმარტივესი აქსიომა არის, ძალიან ბანალური ჭეშმარიტება არის, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე ნამდვილად ჭირდება კანდიდატის სტატუსი და ეს არის მნიშვნელოვანი. თუმცა რა ფასი აქვს მას რეფორმების გატარების გარეშე, როგორც ინსტრუმენტს და არა როგორც საბოლოო მიზანს, ხომ? სტატუსი არის ინსტრუმენტი, ეს არის რეალურად დებატის საფუძველი, ხომ? მე აქეთ ამხარეს. მაგამდე მივდიოდი ზუსტად რა, როგორ უნდა დავინახოთ კანდიდატის სტატუსიც და იდეაში ამ კითხვაზე ალბათ სწორი არის დავიწყოთ მსჯელობა ზოგადად ევროკავშირი რა მექანიზმი არის, ხო, და რა ინსტიტუცია არის ევროკავშირი, ხო? ევროკავშირი ხო არის რაღაც კეთილდღეობის, მშვიდობის, განსხვავებული აზრების, თანაცხოვრების, როგორც შიგნით ეროვნულ დონეზე, ისე გეოპოლიტიკურ დონეზე განსხვავებული ინტერესების რაღაცნაირად დაბალანსების მექანიზმი, ხო? თუ და თუ კარგად, ნუ ეს არის ალბათ ყველაზე, როგორც ვთქვა, პროგრესული შეთანხმება, რაც ამ დრომდე კაცობრიობას შეუქმნია, ხო? ხო, ნუ ევროპაულობის გარეშე უზრუნველყო. ხო, რა და ამ გზაზე ჩვენ თუ კი იგივე გეზი არ აქვს ქვეყანას, ნუ ძალიან რთულია ილუზია და ამბიცია გქონდეს იმის, რომ ამ ოჯახის წევრი გავხდებით, ხო? ამ გზაზე სწორედ კანდიდატის სტატუსი არის ინსტრუმენტი, კანდიდატის სტატუსი იყო ძალიან კარგი შესაძლებლობა ქვეყნისთვის და მთელი ეს პერიპეტია, რაც ჩვენ განაცხადის შეტანიდან ამ დრომდე გქონდა, გამოვიარეთ, იყო ძალიან კარგი მექანიზმი და შესაძლებლობა ქვეყნისთვის, პოლიტიკური ელიტისთვის, საზოგადოებისთვის, ყველასთვის, რომ ქვეყანა უფრო მეტად დემოკრატიული გამხდარიყო, უფრო ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუტები შეგვექმნა და პოლიტიკურ ველზეც მათ შორის შექმნილიყო ისეთი უფრო მეტად ჯანსაღი გარემო, სადაც ერთმანეთს, ნუ შეიძლება რაღაცებში არეთანხმებიან პოლიტიკოსები, შეიძლება ეზიზღებათ კიდეც, მაგრამ რაღაც ბაზისურ საკითხებზე თანხმდებიან და ეროვნული ინტერესები, რომ ნომერ პირველია, არის ყველაფრის წინ, ამაზეც რაღაც თანხმობა არსებობს, ხომ? აი სამწუხაროდ ჩემთვის ყველაზე დიდი პრობლემა ამ ნაწილში დგას, რომ ჩვენ ამ შესაძლებლობას სათანადოდ ვერ ვიყენებთ. ჩვენ ერთი წლის თავზე, ხო, ბოლო ერთი წლის განმავლობაში, რომ ვთქვათ, რაიმე კრიტიკული პარამეტრით გაუმჯობეს და ქვეყანაში დემოკრატიული ვითარება, ან მედია გარემო, გაუმჯობება, ყველა რომ გაუარეს და ხო, სწორედ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და კანდიდატის სტატუსის მნიშვნელობა ამით არ მცირდება. პირიქით ჩვენ შეიძლება იმაზე ვისაუბროთ, რომ ქვეყანა, საზოგადოება არ იყენებს მთელ ამ პროცესს ისე, როგორც საჭიროა, ისე როგორც უნდა იყენებდეს, უფრო მეტი ძალისხმევა რო იყოს გაწეული იქითკენ, რადგან თუნდაც ის 12 პუნქტი არის, ხომ? ჩვენი მოსახლეობისთვის ძალიან ხშირად 12 პუნქტი შეიძლება გასაგები იყოს, რომ 12 პუნქტი არის და რაღაც 12 დავალება თუ პრიორიტეტი განესაზღვრა სახელმწიფოს, მაგრამ რა პუნქტები არის ესენი, რატომ მაინც და მაინც ეს პუნქტები და რა ხდება ამ მიმართულებით, ამაზე აღარ მიდის საკმაოდ
არის იმ შეიძლება და უფრო რაც მე როკე კითხაობა მიც არ მივიღებ კანდიდატის და რაც პოპულარული ეს კულუარული ინფორმაციების გარჩევა მეორე დღეს მეორე და აი ამაზე მიდის შეიძლება რა მაშინ როცა ის 12 პუნქტი რეალურად სწორედ იმისკენ იყო მართული რომ ჩვენ უკეთესი ქვეყანა ქონოდა რაღაცა ამ რეფორმების შედეგად ხომ უკეთესი სასამართლო ხო არ ჭირდება ევროკავშირის ან რომელიმე ევრობიუროკრატს უკეთესი სასამართლო არც იდეაში პოლიტიკოსებსაც ჭირდებათ მაგრამ პირველ რიგში ამ ქვეყნის მოქალაქეებს ჭირდებათ.